ორი ბავშვი და მეუღლე შობიარობის დროს ამბავშვებს რაელის წარმოც რა მის არის ბინაზე მშობია. 22 წლის ნინო დათიშვილმა სახელმწიფოს მიერ ორსულთა პატრონაჟისათვის გამოყოფილი 55 ლარით განსაზღვრული 4 ვიზიტით უკვე ისარგებლა. ახლა მეცხრე თვეში მყოფი ფეხმძიმე სამედიცინო დახმარების გარეშეა დარჩენილი. სისხლნაკლებობა მაქვს, ჩიყვის დაავადება. საშუალება არა მაქვს, რომ წავდე. საქართველოში დედათა ჯანმრთელობის გაუარესების უმთავრესი მიზეზი სიღარიბის მაღალი დონე და სახელმწიფო ჯანდაცვის სისტემის არადეკვატური დაფინანსება. 4 ვიზიტი არ არის საკმარისი. ხშირად ხდება ხოლმე, რომ მე აი ზუსტად ამ ვიზიტს განსაკუთრებით 20 კვირიდან 30 კვირამდე როცა აღარ არის ვიზიტი, მაშინ ხდება ხოლმე რაღაც გართულებები. მაღალია დედათა გარდაცვალება უშუალოდ მშობიარობის დროს, რაც რეგიონებში კვალიფიციური სპეციალისტების ნაკლებობითა და სამშობიარო სახლების მწირი აღჭურვილობითაა განპირობებული. სამედიცინო მომსახურების ხელმიუწვდომლობა, სანიტარული განათლების დაბალი დონე, მაღალი რისკის ორსულთათვის საკონსულტაციო ცენტრების არარსებობა და აბორტების მაღალი მაჩვენებელი. ეს ის ფაქტორებია, რომელთა გამოსწორებაც ხელშეუწყობს დედათა ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას. აბორტები არის დიდი ბოროტება ქალის ორგანიზმისთვის, გინდა ლეგალური და გინდა არალეგალური. ამიტომ რასაკვირველი აბორტი არ უნდა გაიკეთოს ქალმა. სოციალური ფონი უნდა გაუმჯობესდეს, მასობრივი პროფილაქტიკური გასინჯები რასაკვირველია, გამოავლეს იმ რაღაც ფარულ დაავადებებს, რომლისთვისაც ან ვერ იცლის, ან არ აქვს საშუალება რომ მოვიდეს ქალბატონი. თითოეული დედის სიკვდილი არა მარტო ოჯახის ტრაგედია, არამედ სახელმწიფოს პრობლემა. ამიტომ დედათა ჯანმრთელობის პრობლემების წარმოჩენა და მათზე რეაგირება სახელმწიფოს უმთავრესი მიზანი უნდა იყოს.